ამ შედობის მოგესალმებით. ეხლა ამ წუთში მიმყოფებით ნაფეთრების მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც მდინარე ვერეს კალაპოტში მიმდინარეობს გაწმენდითი სამუშაოები, ეგრეთ წოდებული ცხაურების გაწმენდა. თქვენ იცით, რომ 2015 წლის 13 ივნისს, როდესაც მოხდა სტიქია ჩვენს დედაქალაქში, რომელიც მართლა ძალიან მძიმე იყო, ამის შემდეგ მდინარე ვერეს კალაპოტში აშენებული არის ნატანდამჭერები, ეგრეთ წოდებული ცხაურები ორ კონკრეტულ ადგილზე, რომელიც ინფრასტრუქტურის სამინისტრომ შეასრულა სამუშაოები. და ბოლო დღეების განმავლობაში იცით, რომ უხვინალექი იყო დედაქალაქში და გარკვეული პრობლემები შექმნა ამ მონაკვეთებზე, თუმცა საგანგაშო არაფერი, ნამდვილად. ეს პროექტი ზუსტად იმისთვის არის განხორციელებული, რომ და გაკეთებული, რომ ის მორები, სიბინძურე, ნაგავი რაც ჩამოდის, რომ დაიჭიროს და ასე ვთქვათ, ქვემოთ უკვე ქალაქისკენ არ წამოიღოს. ეხლა მიმდინარეობს ეს გაწმენდითი სამუშაოები და მე თქვენ გაჩვენებთ, თუ როგორ ხდება და რა რაოდენობის ნაგავი არის დაგროვებული. მე მგონი კარგად ჩანს ყველაფერი. ტრაქტორი არის შესული და აწარმოებს გაწმენდით სამუშაოებს. ხედავთ, თუ რა სიბინძური არის დაგროვებული. ასეთი ცხაური მდინარე ვერეს კალაპოტში არის ორ ადგილზე გაკეთებული. ეს არის პირველი და ცოტა მოშორებით კიდევ უფრო ქვემოთ არის ერთი ცოტა უფრო დიდი ასეთი პროექტი განხორციელებული. დაახლოებით 3 მილიონი დაჯდა ამ პროექტის განხორციელება, რომელიც ინფრასტრუქტურის სამინისტრომ განახორციელა. ეს ზოგადად გონია, რომ სერიოზული პრობლემაა. ერთი დანაგვიანების თვალსაზრისით ხედავთ, თუ რამდენი ნაგავი აქვს მდინარეს ჩამოტანილი, რომელიც არის გაჭედილი აქ, და ნაგავის გარდა ასევე არის ძალიან ბევრი მორები, ხის მორები, რომელმაც ჩახერგა მდინარე. და ეხლა მიმდინარეობს გაწმენდითი სამუშაოები და ძალიან მალე დაიწმინდება ეს ყველაფერი, რომ ზოგადად მდინარეს შეეძლოს ჩაულებრივად უპრობლემოდ. ეს იყო, მეგობრებო, ამ დროისთვის სამუშაოები გრძელდება. ფიქრობ, რამოდენიმე საათში დასრულებული და გაწმენდილი იქნება ყველაფერი, ასე რომ ყველაფერი არის კონტროლის ქვეშ, არ ინერვიულოთ. მინდა მშვიდობიანი ღამე გისურვოთ თითოეულ თქვენთაგან. სხვალ სამუშაო დღეა და მინდა, რომ წარმატებული ორშაბათი და წარმატებული კვირა იყოს თითოეული თქვენთაგანისთვის. აბადროებით.